never slow up, no I don't take shit, I got no love for the fakeness. If you wanna play tough and wanna hate this, I'll always show up. დღესამევი ჩემო ძვირფასო მაყურებელო და მსმენელო, დღეს ისევ ვიმოგზაურებთ ძველი თბილისის წარსულში. ისევ გავაგრძელოთ თემა ანკართან დაკავშირებით. აი, რა წესი ქონიათ კიდე, ეს იყო სავალდებულო, აუცილებელი და რომელიც აი ყველაზე მკაცრად სრულდებოდა. ამ წესდებაში აღნიშნული იყო ქვრივ ობოლთა მოვლა პატრონობა. უნდა ითქვას, რომ ამ წესდებას მუხლ მაგრად ასრულებდნენ. ისევ სიტყვებზე, გიждდები ეს მუხლ მაგრად შესრულება რაიმე წესდების ან რაიმე დაპირების. აღმოსავლელ კაცს ყოველთვის აწუხებდა ფიქრი თავის უკანასკნელ წუთებზე. ღირსეულ დამარხვაზე ფიქრობდა რა. ესე იგი, ღირსეული დამარხვა ეს მისი უკანასკნელი სურვილი ყოფილა. თბილისის ხარაჩოგოს თბილისის ამქრის წევრს არავითარი კაპიტალი, არავითარი საბრუნავი თავი არ გააჩნდა. ეს არის ძალიან საინტერესო, რომ საერთოდ ბანკი, მიგეხსენებათ, რომ ძალიან საკმაოდ გვიან დაფუძნდა საქართველოში ილია ჭავჭავაძის მიერ საადგილმამულო ბანკი და სხვათა შორის იმის მერე აირია ძალიან დიდი მინუსებიც მოყვა დახოცეს ერთმანეთი, ესეთი ამბები იყო ხო, მაგას ცალკე შეიძლება კიდე ცალკე გადაცემა გაკეთდეს. ხო და ეს არის საინტერესო, რომ არასდროს არ ინახავდა თბილისელი აფულს ამ კაპიტალს, ესე იგი არ აგროვებდა რა. და მე გამიგია კიდევაც ესე იცოდნენ, რომ მე რა რო ფული აქო. ერთი ისტორია მახსოვს, რომ ეს ვაჭრები სულ დასცინოდნენ ამ თბილისელებს, რომ აიო თქვენო ხო ვისაო რა ქვიაო. ერთ დღეში ხარჯავთო ყველაფერს, არაფერს არ ემაშვებით ინახავთო და აი როცა მოხდა გასაბჭოება, ესე იგი ის ვაჭრები დარჩნენ აბსოლუტურად ხელსარიელდარიელი და ამათ არც არაფერი არ დაუკარგავ და სულ ამბობდნენ, რა ჭკვიანები ყოფილხართ, ეგეთი რაღაცებიც ხდებოდა. ესე იგი სარიალჩერდით მოკლედ არ აინტერესებდა კაპიტალი, ხო? იგი ერთი კვირის ნამუშევარს ხშირად ერთ დღეში დახარჯავდა სადმე ალბათ შევიდოდა დუქანში, იკეიფებდა მეგობრებთან ერთად, ოჯახსაც რა თქმა უნდა არ აკლებდა ამ შემთხვევაში, მომავალზე არ ზრუნავდა რა ამ კუთხით რა. აი მოკვდებოდა და დოვლათის ნაცვლად ოჯახს უტოვებდა ან სამუშაო იარაღებს, ნახეთ რა საინტერესო, ან შვილს, რომლის მარჯვენაც პატარაობიდანვე მუშაობას იყო შეჩეული, ანუ ესე ვთქვათ, წყალებში, ესე ვთქვათ, ყველაზე სერიოზული ინვესტიციაა ეს, ხო? ფული შეიძლება გაფუშტდეს, შეიძლება შემოვარდეს რომელიმე სისტემა, ბოლშევიკური იქნება თუ რა მნიშვნელობა აქვს და დარჩეს საერთოდ ყველაფრის გარეშე, მაგრამ როცა გააქვს პროფესია, განსაკუთრებით ტექნიკური ალბათ, ხო? თუ ხარ კარგი ხელოსანი, თუ ხარ კარგი ინჟინერი, ხო? ყოველთვის იქნება საქმე. ვინც არ უნდა მოვიდეს, იმიტომ რომ ყოველთვის ჭირდება ეს პროფესიები, არის პროფესიები, რომელსაც ხელოვნური ინტელექტიც ვერცვლის, ხო? არის რამოდენიმე დარჩა ალბათ მე მგონი, ხო? ეს ალგე თემა არის კიდე. ყოფილა რა საკვირველია გამონაკლისებიც, რომლებიც შავი დღისთვის აგროვებდნენ გროშებს, რა. რომ მე სამადლოდ არ გამختارიყო მათი დამარხვა, ესე წერენ, რომ აი არ ვცამდო სამადლოდ დამარხულიყო რა. ხოლო ყარაჩოგოს კი თავისი სამარხი კასა მოგეხსენებათ რაც არის რა, სალარო ესე რომ ვთქვა. ყოველთვის წელზე ჰქონდა შემორტყმული ვერცხლის ქამარი. აი, ვერცხლის ქამარში ინახავდნენ, ესე იგი, მათთვის ბოლო დღეებისთვის განკუთვნილ თანხას, ანუ ამ ქამარში. ეგ იხსენებს, რომ მე მინახავს ყომრის აზარტიანი მოთამაშე. ყომარბაზები იყვნენ, ვინც მოთამაშეები იყვნენ, თამაშობდნენ ამ აზარტულ თამაშებს. ყომარში აუგია, მაგრამ ფული, ქუდი, ქურქი, ახალუხი, ჩექმები, თვით ჩარვალიც კი და ვერცხლის ქამრისთვის კი ხელი არასდროს არ უხლია. იგი საცვლებზე შემორტყმული ვერცხლის ქამრით დაბრუნებულა სახლში, ფაქტობრივად შიშველი, ხო? ხოლო და თუ ამ ვერცხლის ქამარს ვინმე მოხპარავდა, ან ძალით გააყიდინებდა, მაშინ სიბრაზე უნაპირო იყოფილა. ამისთანაკაც საფლავთან უნდა დაეწყო ლაპარაკი. აი, საფლავთან დაეწყო ლაპარაკი. საინტერესოა რა. საფრთხე ყოფილა რა. ამას წინათ გაზეთში წავიკითხე, რომ ხარაზმა მიხეილ ველიაშვილმა თავისი შეგირდი გიორგი მეთეფშიშვილი 65 ალაგას დაჭრავა. საქმე ასე ყოფილა, ხარაზი ევლიაშვილი თავისი შეგირდის ექსპლუატაციას ეწეოდა თურმე. შეგირდს სასამართლოში უჩივლია. სასამართლოს გადაუწყვეტია, რომ ხარაზ ველიაშვილს შეგირდ მეთეფშიშვილისთვის სალიკვიდაციო ფული უნდა მიეცა. და რადგან ხარას სხვა თანხა არ ჰქონდა, თავისი ვერცხლის ქამარი გაუყიდია და ყოფილი შეგირდი დაუკმაყოფილებია. მოკლედ დრო გასულა.
ეს ხარაზმი ელიაშვილი ვერაფერ შეეგუა იმ ფაქტს, რომ სამარხი ვერცხლის კამარი იძულებით გააყიდინეს, ხო და ყოველთვის აღნილ ბუნებაზე იყო და აი ერთხელ ხარაზმა დრო იხელდა, თავის ყოფილ შეგირდს ჩაუსაფრდა და ბებუდით 65 ჭრილობა მიაყენა.